ჩვენს მაყურებელს უნდა ვთქვა, რომ საგაზაფხულო ფასდაკლები ბიელოდება პარფიუმერულ მაღაზიათაც ელუტეციას ერთგულ მოხმარებლებს და მარტი საზეიმო დღეებისთვის ერთ-ერთი ყველაზე სასურველი საჩუქრების ფართო არჩევანია და საჩუქრები პირდება ლუტეციას ყველა სტუმარს. აი ასე უფრო დეტალურად კი რაც შეეხება რა ამბები ხდება ლუტეციაში, რა თქმა უნდა გავიგებთ ზუსტად ახლა სიუჟეტიდან. Gazapkulis პირველ დღეს პარფიუმერიის მაღაზიათა ქსელი ლუტეცია მომხმარებელს განსაკუთრებულად ელის. დღეიდან 10 დღის განმავლობაში ლუტეციას ყველა ფილიალში სტუმრებს ფასდაკლება და არაერთი საჩუქარი ელოდებათ. 3-დან 8 მარტისთვის მზადების პროცესს ლუტეცია მარტივს და სასიამოვნოს ხდის, რადგან სასურველ სურნელთან ერთად აქ თავმოყრილია როგორც სახის მოვლის საშუალებები, ასევე დეკორატიული კოსმეტიკა. Gazapkulis surneli ლუტეციაში უკვე იგრძნობა. Პირველიდან 10 მარტის ჩათვლით გთავაზობთ -50%-მდე ფასდაკლებას თითქმის სრულ ასორტიმენტზე და საჩუქარს შენაძენზე. Რა თქმა უნდა, ყველასათვის საყვარელი დღეები გველოდება წინ, 3-დან 8 მარტი, რომელიც განსაკუთრებულად ქალბატონებისთვის გამოირჩევა ეს დღეები, ამიტომ ალბათ ყველას აინტერესებს თუ რა სიახლეები, რა ტენდენციები არის მოთხოვნადი ამ სეზონზე. Როგორც ყოველთვის, წელსაც მნიშვნელოვანია მოვლილი და ჯანსაღი კანი. ლუტეციაში წარმოდგენილია წამყვანი ბრენდების ფართო არჩევანი სახის კანის მიმართულებით. ფასდაკლება ვრცელდება ასევე დეკორატიულ კოსმეტიკაზე. წელს აქტუალურია წითელი და ვარდისფერი ტონალობები. Gazapkuli, რა თქმა უნდა, განახლებასთან, სიახლესთან არის ასოცირებული. Წელს, როგორც ყოველთვის, ტრენდული არის მოვლილი და გასხევოსნებული სახის კანი. Ბრენდი კლარინსი, რომელიც სიახლით არის წარმოდგენილი, Hydra Essential, ეს არის მაღალტექნოლოგიური მცენარეული ინოვაცია, ექსკლუზიურად ლუტეციას ქსელში. Სიახლე გვაქვს ასევე კლინიკის ბრენდში. ფასდაკლება ასევე ვრცელდება დეკორატიულ კოსმეტიკაზე და ლუტეციაში გთავაზობთ საკულტო ბრენდებს და ფართო ასორტიმენტს. 2023 წლის ფერი ვივა მაჟენტა გახდა, ამიტომ ტრენდული გახდა მაკიაჟის ყველა ვარდისფერი, წითელი, ჟოლოსფერი, ბორდოს ტონები, როგორც ურცაცხები, ასევე თვალის ჩრდილები, ბლაშები და ფანქრები. Სიახლეა არომატებშიც. სტუმრებს ელოდება Tom Ford-ის, Dior-ის, Jo Malone-ისა და სხვა მრავალი წამყვანი პარფიუმერული ბრენდის განახლებული არომატები. Რაც შეეხება პარფუმერიას, რომელზეც 50%-მდე ფასდაკლება ვრცელდება პირველიდან 10 მარტის ჩათვლით, 2023 წლის მაესტრო Tom Ford-ის მიერ შექმნილი ახალი სურნელი მინდა წარმოგიდგინოთ, ეს არის Cherry Smokey, რომელიც სასურველი საჩუქარი იქნება ქალბატონებისთვის. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება პენჰალიგონსის საგაზაფხულო მიღებაზე. Duchess Rose, რომელიც არის ახალი სურნელი ამ ბრენდში, ეს არის მშვენიერი ქალბატონი, რომელიც წვეულების ყველაზე ლამაზი მანდილოსანია. Ფასდაკლებითა და საჩუქრებით ლუტეცია სტუმრებს უკვე ელოდება. სადღესასწაულო განწყობის, ასამაღლებლად და გაზაფხულის შესახვედრად სილამაზე და თავდაჯერებულობა შეუცვლელი საჩუქარია.